მოგესალმებით ყველას, თქვენ ახლა უყურებთ ვიდეოს კომიქსები TV-ს არხიდან და დღეს მე ვისაუბრებ Flash-ის მეოთხე სეზონის მე-14 ეპიზოდის პრომოზე. Someone very smart and very dangerous is coming after you. Now why in the name of God would anybody be coming after me? Because you have powers. I guess now we know what her power is! What? Woo! I cannot believe I'm about to say this, but I think you just made me like country music. The Flash, only Tuesday, February 27th on the CW. სანამ დავიწყებდი, მინდა შემოგთავაზოთ ფეხბურთის არხი, სახელად Football TV. ჩემი თხოვნა იქნება, რომ გადახვიდეთ აღწერაში მოთავსებულ ლინკზე და გამოიწეროთ. ის ტებს არხზე ვიდეოებს კვირაში 2ჯერ ან 3ჯერ, რა თქმა უნდა მაღალ ხარისხში. ვიდეოში საკუთარ თავს იშვიათად აჩენს, მაგრამ მაინც კარგ ვიდეოებს დებს. დამწყებისთვის არ არის ცუდი. ამიტომ ხელმეორედ გეუბნებით და გთხოვთ, რომ გადახვიდეთ აღწერაში მოთავსებულ ლინკზე და ნახოთ მისი არხი და თუ მოგეწონებათ გამოიწეროთ, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა და დავიწყოთ ვიდეო. პრომოში ვნახეთ ახალი მეტაადამიანი სავარაუდოდ იმ ავტობუსიდან. კომიქსებში მისი სახელი იყო ფიდლერი. მართალია ტელესერიალში ის არის ქვეყნის მუსიკალური ვარსკვლავი, მაგრამ მაინც იგივეა რაც კომიქსებში იყო. ამასთანავე ამბობენ, რომ ეს პერსონაჟი ძალიან ძველი კომიქსებიდან არის. მოაზრონეცკი სხვანაირი იყო მის კომიქსებში. მაგრამ დაიმახსოვრეთ, მოაზრონე სულ არის სამნაირი, ანუ სამი ვერსია არსებობს სულ მოაზრონის. გარდა ფიდლერისა ახსენეს შეიდის პერსონაჟიც, ვინც ამასთანავე არის კომიქსებიდან. ალბათ ეპიზოდში ვნახავ თუ რომელი გამოჩნდება მაქედან და თუ რა ერქმევა ამ ახალ პერსონაჟს. მართალია მოაზროვნის სულ სამი ვერსია არსებობს, მაგრამ ტელესერიალში თითქმის მხოლოდ ჯეფ ჯონსის ერის მოაზროვნეს იყენებენ კომიქსებიდან. უკვე ვხედავთ, რომ მოაზროვნე ძალიან მალე მიუახლოვდება თავის დიდებულ გეგმის ასასრულს. ის ხალხს ხოცავს, იღებს მათ შესაძლებლობებს და შემდეგ აერთიანებს ერთხეულში, მაგრამ დაიმახსოვრეთ, რომ მოაზროვნე ცოტათი შეიშალა. თვითონვე აღიარა ეპიზოდში, რომ ამდენი ძალის მიღების შემდეგ და სხვადასხვა სხეულებში გადასვლით ცოტათი შეიშალა და მისი ცოლიც კი აღარ ენდობა მას. ვშიშობ, რომ ამდენი ძალის მიღებით რაღაც კატასტროფულს მოახდენს, ან ააფეთქებს რამეს. ჩემი აზრით მას რაღაცნაირად ხალხის შეცვლა უნდა, ალბათ მათი უფრო სწრაფად განვითარება უნდა და შეცვლა, გაძლიერება და რავი ასე რაც მოყვება მაგ ყველაფერს. თანაც ყველაზე საშიშია ბეკი შარპის ძალები, ანუ ბედის ძალა. ბოლო დროს მისმა ძალებმა ბლექსმითის მთელი არმია დახოცა და მაქამდე კატალიზატორი ხელახლა ამოქმედა. და ალბათ კატალიზატორის რაღაც ხრივ აფეთქებას დასჭირდება მოაზროვნეს, რომ ძალები გაავრცელოს. ასევე არის კითხვა, როდის დაბრუნდება საპირისპირო ფლეში. ბოლოს ჩვენის დედამიწა X-ის კროსოვერში ვნახეთ. მის მერე მისი სახელი კი აღარსად აღარ იყო ნახსენები და არსად არ იყო გამოჩენილი. ალბათ სეზონის ბოლოში გამოჩნდება ან რაიმე სახის მინიშნება იქნება მის დაბრუნებაზე. გარდა საპირისპირო ფლეშისა, ველით ჯეი გარიკის და ჯესი კვიკის დაბრუნებასაც. ისინი ხომ ბოლოს მესამე სეზონში ვნახეთ და მის მერე ისინი საერთოდ არ გამოჩენილან ტელესერიალში. სულ ახლა ხანს გავიგე, რომ შესაძლებელია საპირისპირო ფლეში გამოჩნდეს მე-15 ეპიზოდში. არ ვიცი რამდენად სიმართლეა, მაგრამ ვნახოთ, ჯერჯერობით უბრალოდ მონაყოლი ამბავია. კიდევ არის კითხვა, თუ როგორ გამოიყენებენ სესილის ძალებს, გამოიყენებენ თუ არა მის ძალებს მოაზრომის დამარცხებაში. ნუ მოკლედ, მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი კითხვა არის, რომელიც არის პასუხგაუცემელი. და ჩემი აზრით, სეზონის ბოლოში თითოეულ კითხვას გასცემენ პასუხს თვითონ ტელესერიალი. ჯეფ ჯონსის კომიქსებში მოაზროვნე შეეცდება ცენტრალ სიტიში საერთოდ ყველა ადამიანად გადაქცევას, მათ ადგილის დაკავებას ანუ, რადგან მათი გონებები გაეუმჯობესებინა. მაგრამ წინა კვირას ამ ყველაფრის საპირისპირო მოხდა. მანამ მეტებს ძალები წაართვა და მოკლა. ასევე ჩდება კითხვა, თუ რა მოუვა სხვა ფლეშის გუნდის წევრებსაც, მაგალითად თავარს, ფლეშს და ასევე რალფსაც. კომიქსებში მოაზროვნე ფლეშის სხეულს დაიკავებს და ხალხს დაედევნება, მაგრამ რაღაც არ ამგონია, რომ ჯერჯერობით ფლეშის წევრებს რამე მოუვიდეთ, რამე ხიფათი ელოდეთ, საფრთხე. კარგით მეგობრებო, ახლა ეს ვიდეო მიუახლოვდა დასასრულს. ვიცი ცოტათი მოკლე გამოვიდა, მაგრამ არ აუშავს. აიყვანეთ ეს ვიდეო 50 ლაიქზე და შემდეგი ვიდეო იქნება Flash-ის მეოთხე სეზონის მე-14 ეპიზოდის განხილვა, თვითონ განხილვა. და რაც თავარი არის, გამოიწეროთ და ნახოთ Football TV-ს არხი, როგორც დასაწყისში გავაპიარე. ამიტომაც შეგიძლიათ ახლა გამოიწეროთ ეს არხი, დაალაიკოთ ვიდეო, შემდეგ გადახვიდეთ ლინკზე, რომელიც აღწერაში იქნება მოთავსებული და ნახოთ და გამოიწეროთ Football TV-ს არხიც. და მე გნახავ შემდეგ ვიდეოში რაც შეიძლება მალე. მაგრამ ისა ასევე მინდა გითხრათ, რომ განსაკუთრებული ვიდეო გამოვა ძალიან მალე და შემდეგ განსაკუთრებული ვიდეო იქნება ჰალკზე. ხოლო ჰალკის შემდეგ, რა თქმა უნდა, შავი პანტერას ისტორიის მეორე ნაწილსაც გავაკეთებ და იმედია მალე გნახავ შემდეგ ვიდეოში.